წინ დადგე. ეს რეციდივისტებს თქვენი ეხლა თქვენი დათვალიერებაა. რო იცით რა არის? ჩვენ ისეთ ჰიგიენურ ანუ კანონში წერია, რომ აქვს მოთხოვნის უფლება, რომ იგივე სქესის წარმომადგენელმა და ჩაატაროს ზედაპირული დათვალიერება. ქალბატონის დათვალიერებას. გიხდით? არა აქვს მნიშვნელობა. ერთი წუთი. 22 და 23 მუხლი გულისხმობს. რაც დაგაკვირდით, რაღაც ყველაფერზე შეუსაბამო კომენტარებს აკეთებთ. არა, მე ზუსტად ციტირებას ვახდენ 22 და 23 მუხლის, სადაც წერია, ეგ განმარტებული არის. რაღაცა პოლემიკაში შემოვიდეთ. პოლემიკა არ არის, ეს კანონი არის. შეიძლება იცოდეს რომელი მუხლით ჯდნენ. ეგ არ არის პოლემიკა. არ მინდა კონკრეტული ჯიბის გახსნა, თუ დაკავშირები არ არა, ერთი წამი კორიდორში მე თქვენ მე მაგ ტონით არ გელაპარაკებოდით. მე ჩემი უფლებები, ჩემი ჩემ ჭკუას არიკებდი, მე უფროს ადამიანს ჭკუას არ ვარიკებ. კონსტიტუციაში გვწერია. შემოწმების შემდეგ უნდა მოითხოვო თუ შემოსწრება წინასწარ ექნება უნდა შეაცვლო. მე იურისტისგან ვიცი რომ წინასწარ ხო და არასწორად იცით შემსევის მოთხოვნა. მაშინ რატო დამთანხმდა თქვენი კოლეგა? რაზე დაფიქრდა წინასწარ ივსება ვთქვი? ოქ შეავსება შემოწმების შემდეგ. მე თქვენს კოლეგას ველაპარაკებოდი რაღაცაზე შევთანხმდით, კი ბატონო. შევთანხმდით, გეუბნები, არასწორად იცით. მსგავსი ტონით არაა საჭირო საუბარი. ცუდი ტონით რატო ფიქრობ მესაუბრე? აი, ვფიქრობ, ეგრე ვიგრძენი. ეგრე რო თქვენ არ იცით რომ მეუბნებით, თქვენ საიდან გამომდინარე ასწონით რომ მე არ ვიცი. მეორე არ მესაუბროთ ეხლა და სხვა ჭრილში არ გადაზარდოთ ჩვენი არ გადამხარ სხვა ჭრილში, მოიტანე კანონიერ მოთხოვნას რა. გემორჩილებით მეთქი მეორედ მესამეჯერ. გემორჩილებით, გახსენეთ ჩანთა დავათვალიეროთ და მიბრძანდებით. და გავხსნათ ჩანთა. თუ არ გინდათ ოქმი შევავსოთ, გადავწინდეთ განყოფილებაში. კი ბატონო, გადაწყვიტეთ. მე გეუბნებით რომ თანახმა ვარ მაგაზე. მოიხსენეთ ჩემთან თუ შეიძლება. ექნება. სახელი თქვენი ალექსანდრე. ალექსანდრე ჩანთა მოიხსენეთ რომ დავათვალიეროთ. გაიმორჩილე პოლიციის კანონიერ გემორჩილებით. არ გვემორჩილეთ წინააღმდეგო დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გიმეორებ, ოქმი შევსება შემოწმების შემდეგ. ოქმში უნდა შევიდეს დეტალურად თქვენ აი, არ შეიძლება და მერე რაიმე კანონს საწინააღმდეგო. მოიხსენეთ ჩანთა და რაღაცა მცირედ პატარა ვერ ან გადაადგილებას და არ უფლება არ შეიძლება მანიფესტაციის შესახებ კანონი 21 მუხლი მაძლევს უფლებას სადაც მინდა, როცა მინდა და როგორ მინდა დავაქვეყნო. წერია და გადაადგილების შეზღუდვის უფლებას გაგრძელებს თქვენ? ეს წერია მუხლში? დაწინებული ხართ, რომ თქვენ გაძლევთ ხო და პარალელურად არ გადაადგილების. ხო.